საომში დობის მეგობრებო. მოგლით დღეს გადავწყვით ლაივი ჩამეწერა. ქედან გამომდინარე რომ ძალიან ბოლო დროს, ბოლო ეს დღეები არის, ეს ბოლო ორი დღე არის. ეს არსება ლევან ბერძენიშვილი, რომელზეც ბევრი იძახის რომ თურმე განათლებული ადამიანია, და ღრმა განათლების ადამიანია, მითუმეტ ეს. გადავიდა ჩვენი დიდი მეფეების რა არის ცით ჩვენის იავარქმელ ისტორიაში ყოფილან მეფეები რომელი მეფეებიც შეიძლება მართლა გასალანძღია და მათმა მართველობამ ქვეყანა დააქცია და ერი გაანადგურა და ქედან გამომდინარე, კარგად არ არიან მოსახსენიებელი ისტორიამ გასცამ ყველაფერს პასუხი, მაგრამ არიან დიდი მეფეები. მეფეები, რომლებმაც რომელთა ომს, ბრძოლას, სისხლს ის შედეგი მოყვა, რომ დღეს საქართველო დამოუკიდებელია და არსებობს კიდე ბუკაზე და ასე შემდეგ. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა ბიჭებო, გენაცვალეთ. მაგრამ აი ამ არსებას, აი ამ არ ვიცი ამ ბერძენიშვილს საერთოდ რა უწოდო. ვინა ლევან ბერძენიშვილი, ყველამ კარგად ვიცით, ხო? ის ცოტა აზროვნებს და ვისაც ცოტა თავში რაღაცა უდევს, ელემენტარულად იცის ეს პიროვნება, რასაც წარმოადგენს. ესა უნაძირლეს ყველაფერი ქართულის, სრულიად ჩვენი ისტორიის ზიზღით, სიძულვილით. ესე იგი შეპყრობილი ადამიანი, რომელ ადამიანსაც ერთადერთი დავალება აქვს, რაც შეიძლება ბოლომდე გაათახსიროს, გაანადგუროს ადამიანების ცნობიერებაში ყველაფერი ქართული და ყველაფერი კარგი. რა თქმა უნდა, ნასეთკა, კაგებეშნიკი, საკუთარი ძმა ჩაუშვა, ერთმანეთი ჩაუშვეს ძმებმა, როცა დაიჭირეს კომუნისტების დროს, ვიჟექიოცი ხეშიო გამადლის თავს კაცო. და ჯერ დაიწყო აი ამ ნაძირალა არსებამ ერეკლემების პატარა კახის, რომელიც აი რა არისი, აი აქ ადამიანებს საკუთარ ისტორიასთან და ისტორიულ პერსონებთან განსაკუთრებული დამოკიდებულება, ხო? მეც მაქვს ესეთი განსაკუთრებული დამოკიდებულება სოლომონ პირველის მიმართ, რომელიც დასავლეთ საქართველოს მეფე იყო. ძლიერესი პიროვნება იყო. იყო მთელი ცხოვრება ღალატის და მუდმივად კაც დედამ უღალატა, ბიძებმა უღალატეს, ნუ ნაბიძაშვილებზე არა ალაპარაკე, ბოლო-ბოლო შვილმაც უღალატა რა და მიუხედავად ამ ყველაფრისა, იმდენი რამე შეძლო, რომ და განსაკუთრებით დასავლეთ საქართველო რომ გადარჩა და ამ ტყვეთა გაყიდვას და ამ ბრძოლების მოგებას, ხო, ეს სოლომონის უდიდესი წვლილი არის ამ ყველაფერში და იგივე გიორგი მეშვიდის მიმართ ამ განსაკუთრებული დამოკიდებულება, როგორც შეიძლება პოლიტიკაში ვერ იყო, თლათ ისე პოლიტიკოსი ტიპი იყო, მაგრამ აუტეხელი მეფე იყო, თავისუფლად მოაზროვნე და იბრძოლა ერთადერთმა, რომელმაც თავი არ დაუხარა თემურლენგს, ხო? მაქვს ეს ასე აქვს განსაკუთრებით კახელებს, აქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება ერეკლე მეფის მიმართ. ესეც არის პატარა კახი. კაცმა, რომელმაც 80-მდე დიდი ბრძოლა გამართა და მარტო ლეკებს 300-მდე შეტაკება მოუგო. და ეს ნაგავი, ეს ბიონაგავი, მის ბიონაგავ ძმასთან ერთად გამოდის ახლა და ლანძღავს და ჯერ ახლა ერეკლე მეფეს რა უნდა უქნას? რა უნდა უქნას ერეკლე მეფეს ბერძენიშვილმა, ხო? სად ერთი გამოთქმა არის ესეთი, ხო? ცოტა უგარული გამოთქმა. სად ერეკლე და სად, ну, შეურაცხყოფილად, ხო? ის სად ერეკლე მართლა და სად ბერძენიშვილი? მართლა ეს გვარი შემარცხვენელი საერთოდ საკუთარმა საგვარეულომ რომ მოკვეთ ახლა და ეს ადამიანი გამოდის და ბევრი იძახის რომ აი განათლებულია, ამდენი აქ წაკითხული, ამდენი აქ წაკითხული. არ ნიშნავს ეს განათლებას. განათლება სულ სხვა რაღაც არის. შეუძლებელია განათლებულმა ადამიანმა, რაც არ უნდა ცუდი წასულის ერი იყოს,
საკუთარი ერი ლანძღოს, საკუთარი ისტორია ლანძღოს, საკუთარი ერის ტრადიციები ათახსიროს. Და ამის განღებულობდეს სიამოვნებას, თორემ თვითონ განათლება არ ხდება ეს. Შეიძლება ადამიანი იყოს ნაკითხი, კი ბატონო, ნაკითხი არის. ძალიან ნაკითხი ადამიანია, იმას არ ვიტყვი, მაგრამ განათლებასთან უკაცრავად განათლება ეხლა იმდენს მაინც უნდა მიგახვედროს, რომ შენი დიდი მეფეები არ გეზიზღებოდეს. ეხლა პატარა კახს მე, ნუ რა თქმა უნდა, თავი დაანება, ნუ დაანება რა თქვა, ერთი და ატეხა ერთი ამბავი. ახლა ბოლოს ვიდეო გავაზიარე. ახლა უკვე დავით აღმაშენებელზე და შთამომავლობაზე გადავიდა. ანუ დავით აღმაშენებელს ახლა გარეწრებიო, ესე იგიო, შვილებიცო, შვილიშვილებიცო, შვილთაშვილებიცო, ნუ მთელი შთამომავლობაო იყო, ნუ უზნეოებიო, ნუ რა ვიცი, ნუ არ ვიცი რა, ესე იგი, არა და ამ ყველაფერში ხო, კი ბატონო, რაც სამეფო კარზე მოხდა და რაც თუნდაც დემეტრემ სიტყვაზე გააკეთა ცვატას მიმართ, ამას ნორმალურად როგორ უნდა უყურებდეს, ხო, ადამიანი საკუთარი ძმა ტახტის გულისთვის როგორ შეიძლება და ეს, მაგრამ დემეტრეს ქვეყნისთვის ბევრი ბრძოლებიც აქვს გადახდილი და ბევრი სიკეთეც აქვს მოტანილი, ხო, ეს ტახტისთვის ბრძოლა მარტო საქართველოში არ იყო, ეს სოფლიოში ყველგან იყო და ყველგან ხდებოდა და ყველგან ხდებოდა ესეთი სისაძაგლეები. საქართველო არ იყო ამაში გამონაკლის. თამარ მეფეც ეს ყოფილა, ჩვენ წმინდანი მეფე, თურმე უზნეო, დებილი, უკანონო. ბირზენიშვილები ყოფილან კარგი, ხო, აი ამ დონეზე არის საუბარი. ახლა ეს არ ხდება შემთხვევით. ეს არის ჩვეულებრივად ჩამოყალიბებული ტიპური მოღალატე ადამიანი, რომლის სხვათა შორის დავალება არის ზუსტად აი ეს. კი ბატონო, ესე იყო. და დღეს მე უბრალოდ მინდა ადრეს მიჩვენებია ეს წიგნი გაჩვენოთ. აი ეს წიგნი. ეს არის ლევან ბებურიშვილი. ეს არის ის იშვიათი წიგნი, რომელიც მე პირადად ემიგრაციაში სამაგ წამოღებული და ძალიან საინტერესო არის და ვკითხულობ. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ახალგაზრდა კაცი, 24 წლის კაცი, ამ წიგნში არის შეტანილი სრულად. აი, სრულად არის ჯერ ამ წააკითხა. აი ამ ნაძირლების, ბერძენიშვილების, აი ამ შამუგიების, აი ამ დეისაძეების, ბურჭულაძეების და აი ამ ბიონაგავის, რომელი ბიონაგავის არიან დღევანდელ ქართულ მწერლობას და პუბლიცისტიკას წარმოადგენდა, რომელსაც სხვათა შორის დიდი ზარზეიმით აღნიშნავდა და საბას ჩუქნიდა ცნობილი მევახში, კაჟაია ბულავა. ეს, რა ვიცი, მეცენატი და ქველმოქმედი ეს ხაზარაძე. და აი ესეთი, იმიტომ რომ წერლობა და საერთოდ პუბლიკაცია ეს არის საზოგადოების ჩამოყალიბების განვითარების ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. აი ამ წიგნში არის შეტანილი აი ამათი ბინძური ტვინების ნახარში ნაფიქრელი და დამოკიდებულება სრულიად საქართველოს მიმართ. დღეს უპირველესად გუშინ მე საქმე რაში არის, იცით? აი ეს წიგნი სამწუხაროდ არ არის გაყიდვაში ერთ-ერთი, იმიტომ რომ ეს არის მცირე ბიუჯეტიანი ადამიანის ნუ თვითონაც არ გამოუცია ეს წიგნი გამოსცა ოტე იოსელიანის საზოგადოების მიერ და აი მათ ფინანსური მხარდაჭერით და არის სულ რაღაც 1000 ცალი არის ტირაჟი, ეს არ იყიდება ეს წიგნი, უბრალოდ ტირაჟი აი 1000 ცალი. ტირაჟი 1000 ცალი. მაგრამ ეს ისეთი წიგნი არის, რომ აუცილებლად დღეს განსაკუთრებით დღევანდელობაში
ყველა ქართულ ოჯახში უნდა იყოს და ყველა ქართველი უნდა კითხულობდეს ამას. არც ესე არა დიდი მოცულობით. ისაც ცოტა სქელწიგნებთან გულის პრობლემები აქვს მათთვის. მე მომეხმარენ მეგობრები სხვათა შორის და გუშინ გამოაქვეყნეთ, ვისაც ბევრს აინტერესებს და შეგიძლიათ ჩაყვეთ და ნახოთ, იმიტომ რომ ალგორითმი დაგდებული არის. ესეთი წიგნი, რომელიც მსგავსი ანალოგიური სიტუაციით მცირე ტირაჟითაა გამოცემული და გაყიდვაში არის, შევქმენით ელექტრონული ვერსია. მომეხმარენ ზდალოცველი ადამიანები და მზაკვრობა დალის ხეობაში ელექტრონული ვერსიად PDF ფორმატში გამოიცა, დევს საიტზე და ვისაც გნებავთ, შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ და გაეცნოთ რეალობას, რა ხდებოდა კოდორის ხეობაში და როგორ მოხდა კოდორის ხეობის ჩაბარება მიზანმიმართულად და აი ის მდგომარეობა, რაც იქ ხდებოდა და არა ის, რასაც ტელევიზია ამბობს. სარჩელგუ ჯეჯიშკარიანის მიერ შედგენილი ეს წიგნი და ჩამოგზავნოთ თქვენ და ნახეთ, შეგიძლიათ ნოუთბუქებში წაიკითხოთ, სმარტფონებში და პლანშეტში, არ არის პრობლემა, მთავარია სურვილი იყოს. ამ დაუცულ ადამიანებს, ნინოს და ლევანს, ვინც მომეხმარნენ, მე თხოვნით კიდევ ერთხელ მიმართავ და ვთხოვ, რომ აი ეს წიგნი ელექტრონული სახით იქნას გამოცემული და მიტანილი იქნას საზოგადოებამდე. რომ საზოგადოებამ გაიცნოს რეალურად ვისთან აქვს საქმე. რამდენი მომენტიც აქ არ უნდა გადაშალო. ყველგან წააწყდები აი ამათ ბოდუებს. ამიტომ ჩემთვის ეს საერთოდ არანაირი გაკვირვებას არ იწვევს ჩემში. პირიქით, მიკვირს ის, რომ საზოგადოებას უკვირს ეს ყველაფერი. თუმცა ხლა თუკი საქართველოში არსებობენ და თუკი საქართველოში დარჩენილი არის რომელიმე ეროვნული ძალა, პარტია, გაერთიანება, საზოგადოებრივი მოძრაობა, რომელიც არ არის სისტემის მსახური და რომელიც არის დამოუკიდებელი და პატრიოტი, მართლა უყვარს მისი ქვეყანა. Ну თუ შვიდობა მოგცეს თორნიკე ღმერთო. Ну თუ აი ამ ნაძირალას არ შეუძლია შესაბამისი, რო არსებობდნენ, მე ამიტომ ვამბობ, რომ საქართველოში დამოუკიდებელი და სისტემის მოწინააღმდეგე ძალა, ქართული ძალა არ არსებობს. ტყუილია ეგ ყველაფერი. ტყუილი არის ყველაფერი და განსაკუთრებით კი ბატონო, გამოჩნდა აგერ და გაშიშრდა ალტინფო, რომელმაც 9 აპრილს ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა ლანძღა და ათახსირა და აპურთხა თავის იმაში ტელევიზიაში და ბოდიში არ მოუხდია დღემდე. და კიდე ბარეორს რო გაუკვირდა, რომ ესო რატო თქვი და ისე რატო თქვი. აბა როგორ გინდათ, ვიციკო? თქვენ რა პოლიტიკაშიც გინდათ იყოთ, ეროვნულის ნიღაბიც გქონდეთ და კრიტიკა არ მიიღოთ? თან რო გკითხოთ კაცმა, ძალაუფლების ხელში აღებისთვის უკვე მზათა ხართ. თქვენ თუ ასეთები ხართ, რომ თქვენი თანაპარტიელი თქვენ ტელევიზიაში ზვიად და მერაბს გალანძღავს და გაათახსირებს და შეაფურთხებს და პასუხს არ მოთხოვთ და ბოდიშს არ მოიხდით ამის გამო, რა ეროვნულები თქვენ ყოფილიხართ? იგივე ყოფილიხართ, რაც ხვების ლიბერასტები და არანაირი განსხვავება, უბრალოდ ეროვნულობა არის პროდუქტი. ამის გამო დღემდე არ მოუხდიათ ბოდიში. აი ესეთი ეროვნული ძალები არის საქართველოში. და არავინ სხვათა შორის არ აპირებს, რომ თუნდაც აი ბერძენიშვილის მოთხოვნა ისინი პასუხს. რომ ჩვენ ორ დიდ მეფეს მინიმუმ, ხო? წმინდა დავით აღმაშენებელს და პატარა კახს ერეკლეს. აი ესეთ შეურაცხყოფელი სიტყვებით იხსენიებს. კიდე მე ერთ იმაში მქონდა საუბარი და კიდე ერთხელ გავიმეორე. იყო ის ისტორიული მომენტი ერეკლეს მეფობის პერიოდში, როდესაც საქართველოს შეიძლებოდა გამთლიანებულიყო. მაგრამ არისო ეს გამთლიანება ჯერ ერთი არ იქნებოდა ის, რასაც ქვია ისტორიული საქართველო, ეს იქნებოდა იმერეთის და ქართლ-კახეთის სამეფოს გაერთიანება. იმიტომ რომ მაშინდელი აფხაზეთი იმ პერიოდისთვის აფხაზეთი სრულად იყო ოსმალური კონტროლის ქვეშ, არა მარტო ჯარით და გარნიზონით. ისლამიზაცია მიმდინარეობდა აფხაზეთის.
დაუკლარჯეთი მოკვეთილი იყო საქართველოსდან და ისლამიზაცია იყო ჩატარებული, აი იმ დონის ისლამიზაცია იყო გაკეთებული. ესე იგი მე დაგისახელებ თქვენ მაგალითად აი მომენტებს, როდესაც ერეკლემ ახალციხის საფაშოში ილაშქრა და ტოტლებენმა როდესაც უღალატა მაშინ მიატოვა და გამოიქცა ბრძოლისველიდან. იმ პერიოდისთვის ასპინძის ბრძოლა როდესაც მოხდა, იქ რეალობაში ოსმალებს კი არ ებრძოდნენ. იქ იბრძოდა ორი ქართველობა: გამაჰმადიანებული ქართველობა და ქრისტიანი ქართველობა. ქრისტიანი ქართველობა იყო ერეკლეს ჯარი, გამაჰმადიანებული ქართველობა იყო ახალციხის საფაშოს წარმომადგენლები. და ოსმალეთი აი ამას ვიკეთებდა იმ პერიოდისთვის. ეს ბრძოლა მარტო არ ყოფილა სხვათა შორის. იგივე რუხის ბრძოლა, სადაც გამაჰმადიანებული ქართველობა, აფხაზები სხვათა შორის ებრძოდნენ სოლომონ მეფეს. ხრესილის ბრძოლა, როდესაც გამაჰმადიანებული ქართველები თურქულ ჯარში თითქმის ნახევარ შეადგენდნენ და ემატებოდა მოღალატე რაჭის ერისთავები. სოლომონ პირველის ლაშქრობა აჭარაში, როდესაც გამაჰმადიანებულმა ქართველებმა ზურგიდან დაუხოცეს ჯარი გამარჯვებულ მეფეს. და ესეთი საქართველო იყო. რაც შეეხება საინგილოს, ის კიდე ლეკების ხელში იყო. და აი ამ დროს, როდესაც ითქვა, რომ იმერეთი და ქართლ-კახეთი გაერთიანდეს, თავი წამოყვეს ზუსტად ასეთმა ბერძენიშვილებმა, თავადებმა, რომლებაც ერთი წივილ-კივილი დაიწყეს, რომ ქართლს და კახეთს თავისთავისთვის ვერ მიუხედია და იმერეთის კიდე როგორ შეიძლება ეს მოხდეს. ერეკლემ ვერანაირად ვერ შეძლო ამ ხალხის დათანხმება, დაყოლიება იმაზე, რომ ერთიანი საქართველო ყოფილიყო. მერე კიდე რაც მოხდა, როდესაც შემოვიდა საომრად დასაპყრობად ეს აღა-მაჰმად ხანი, წინა ლაიშვით კი კიდე ერთხელ გავიმეორებ, აი ისტორიული ფაქტი ეგეთი იყო: სანამ მოვიდოდა თბილისამდე, გზაში ერევნის, განჯის, ნახჩევანის სახანოები უნდა გამოიარა, რომელიც ერეკლეს მოხარკეები იყვნენ სხვათა შორის. და არც ერთმა ძალამ ბრძოლა არ გაუმართა, ჩაიკეტა ციხეში და ვერ აიღო ეს ციხეები. და თბილისში ერეკლე მეფე იმიტომ არ დარჩა და იმიტომ არ გამაგრდა, რომ თბილისის მოსახლეობა 90% შეადგენდა არაქართულ მოსახლეობას და კარგად იცოდა, ღალატის ეშინოდა, რომ კარებს გაუღებდნენ. და გადაწყვიტა გენერალური ბრძოლის გამართვა. გენერალური ბრძოლის გამართვა, როდესაც გადაწყვიტა, აი ესეთები, როგორც არის ბერძენიშვილები და მათი დამპალი მოდგმა, მე გვარს არ ვეხები, კაცო, აი ამ ორ ნაგავს და სხვა ნაგვებს კიდე, ეს მთელი სალიბერასტო და საიმასკნო. აი ეს ნაძირალები, 5000 კაცი, რომელიც იბრძოდა ემაზე, რა ქვია, კრწანისზე, 3000 იმერული ლაშქარი. ქიზიყელთა იმან ერთ-ერთმა იმან საერთოდ მიატოვა და გაიქცა და წავიდა. ომამდე რაღაცა იმის გამო, რომ თურმე პრობლემა მოუვიდა, შელაპარაკება მოუვიდა ერეკლესთან. და როდესაც გარდაიცვალა მეფე, რომელსაც 80-მდე ჭრილობა ჰქონდა. 80-მდე ჭრილობა ჰქონდა ტანზე. წარმოიდგინე ამ პატარა კაცს. და ეს არის ნახმლები და ის არის და ასე შემდეგ. აქ არ არის საუბარი, რომ ნაკაწრი რამდენი იყო და მოტეხილობა რამდენი იყო და ასე შემდეგ. 80-მდე ჭრილობა ჰქონდა საქართველოს სამშობლოს გულისთვის. 20000 20000 ცხენოსანი ქართველი და იარაღით და იმით მიაცილებდა მეფეს. და რამოდენიმე წლის წინ, როდესაც ბრძოლა იყო, ასეთი არ გამოვიდა საომრა. აი ესეთი ქვეწარმავლების შთამომავალი არის აი ეს ზოგიერთი, სხვათა შორის აი ეს გენეტიკაზეც ეტყობა. ზოგიერთი ნაძირალა იმიტომ არის დღეს ცოცხალი და არსებობს, იმიტომ რომ მისი წინაპარი იყო მოღალატე და ლაჩარი. გაექცა ომებს, დაიმალა.
და გამრავლდა მე მისი ჯიში და ჯილაკი და შოა ესეთი არსებები როგორც არის ბერძენიშვილი და არა მარტო ბერძენიშვილი საერთოდ კრეპსიტის სახელია ბერძენიშვილი და რა ქონდა ერეკლეს დარჩენილი იმისთვის ეკლესიას საერთოდ არაფერს არ ვსაუბრო იმ პერიოდში ანტონ კათალიკოსი და ისინი რელს აკეთებდნენ და როგორ უნდათ საქართველოს გაკათოლიკება ეს კიდე ცალკე თემა აი ეს დღევანდელი ჯაღმაიძეები და ყანდურები და ესენი და ესენი ეს ცალკე თემაა კიდე რაც მაშინ ხდებოდა და სხვათა შორის ეს იყო ერთ-ერთი მოტივი საქართველოსში იმის გაუქმების რა ქვია ავტოკეფალიის გაუქმების დაისაჯა მაშინ ერი დაისაჯა ერი იმიტომ რომ აი ესეთი გახწნილი იყო ერიც და ბერიც ახლა გიორგიევსკის ტრაქტატი რას წარმოადგენდა კიდე ერთხელ ვიმეორებ გიორგიევსკის ტრაქტატი არ წარმოადგენდა საქართველოს რუსეთთან შეერთებას გიორგიევსკის ტრაქტატი წარმოადგენდა სამოკავშირეო ხელშეკრულებას რომელიც პროტექტორატით შედიოდა საქართველოს რუსეთის იმპერიასთან და რუსეთი იღებდა ვალდებულებას პირველივე შესაძლებლობისთანავე დაებრუნებია ქართული მიწები, ისტორიული ქართული მიწები. მეფობა შენარჩუნებული ყველაფერი. ერეკლეს გარდაცვალების შემდეგ ზაქი ჭამია და მისი მოდგმა და ისინი ოღონ საკუთარი თავი და სკამი შეენარჩუნებიან. გააუქმეს გიორგიევსკის ტრაქტატი. გააუქმეს. და დათანხმდნენ იმას. რომ საქართველოსში შემოსულიყო რუსული ჯარი თბილისში ჩამდგარი. და როდესაც გარდაიცვალა ზაქი ჭამია, თავის დროზე უფლისწული ვერ აირჩიეს. და რუსეთმა ადგა და გააუქმა საქართველოსში მეფობა. იმიტომ რომ თქვენ ვერ არკვეთ მაგ რა გინდა თუ. აი აქედან მოხდა საქართველოს შეერთება საქართველოს გარკვეული ნაწილის და არა მთლიანად საქართველოს. და საერთოდ თუ ვინმეს აინტერესებს კავკასია და საკავკასიური ომები და რამდენად რთულად ხდება კავკასიაში პრობლემების გადაწყვეტა და მოგვარება მინიმუმ იმას უნდა დააკვირდეს რომ ეს არის 1800 პირველი წელი, როდესაც კახეთის შეერთება მოხდა რუსეთთან და კავკასიური ომების დასასრული რომელიც საბოლოოდ აფხაზეთის სამთავროს შეერთებით დასრულდა და ჩრდილო კავკასიის ნუ ჩერქეზების და მათი თუმცა აქაც დასაფიქრებელია იცით ესა 1864 წელი და როდესაც ეს მოხდა იმ პერიოდის დღეს თურქეთში ცხოვრობენ 300,000 აფხაზი მუსულმანი როგორი მუსულმანი იცით? აი, რადიკალი მუსულმანები როგვია. ზუსტად აი ეს გუდაუთის აფხაზობას რო ეძახი. ხა წარმოიდგინეთ, რომ ის 300,000 აფხაზი ყოფილიყო საქართველოში. ნუ აფხაზეთში. გონებით, სარწმუნოებით, იდეოლოგიით ყველანაირად შეცვლილი. როდესმე აფხაზეთზე ვინმე საერთოდ იაზრონებდა და იფიქრებდა? საერთოდ დაიწყებული მათ ყველანაირი ქართველობა, ყველანაირი რწმენა, რელიგია და ასე შემდეგ. ზუსტად აი ამ ბრძოლის შემდეგ ეს ხალხი გადაასახლეს თურქეთში. ახლა დანარჩენს მიუყვეთ ფოთი, რომელსაც დღეს მთელი კავკასიის კარიბჭეთ და რა ვიცი რა რა თართვით ხო და მთელი აბრეშუმის გზა იყავდეს ფოთში 200 წელი მეტი ფაშა იჯდა და ეკუთვნოდა თურქეთს აჭარა დღეს რო კისრის ტეხით გარბიან ვაიმე ბათუმი და დასვენება და ასე შემდეგ 300 წელი ეკავა 300 წელი ეკავა როდესაც ცადა სოლომონ პირველმა აჭარის გათავისუფლება, მეც ახლა ამბობდი, მისი არ იყოს მოღალატე ქართველებმა დაუხოცეს ჯარი უკნიდან. მაჭახელა თოფებით, სხვათაშორის. ახალციხე, ახალქალაქი, სამცხე-ჯავახეთი.
მესხეთი. დღემდე რო ერდოღანი ხოტბას ასხამს და ნატრულობს და თურქეთის ელჩი პირდაპირ ამბობს ეთერში რომ ამბობთ ჩვენო თურქეთ მესხეთი რუსეთმა წაგვართვაო და ესო ჩვენი გულის ნაწილია და სხვათა შორის ის თურქი მესხებიც კიდე თურქი მესხებიც რომლებიც სტალინის დამსახურებით გასახლდნენ აი ეს აი ამ მდგომარეობაში ყოფი საქართველო და როდესაც რუსეთის არმია იბრძოდა ამ ყველაფრის გასათავისუფლებლად ამას მარტო რუსული არმია რაკეთებდა იმიტომ რომ 7 ათეულში 7 რუსი ჯარისკაცი უნდა ყოფილიყო 3 ქართველი ადგილობრივი მოხალისები თავისთავად უფრო მეტი და მეტი იყვნენ ამას რა თქმა უნდა ლაპარაკი რომ მეტი ხდებოდა ახლა რო გადახედავ აქედან აი გამვლელ პერიოდს რო არ ყოფილიყო ეს სიტუაცია რო არ ყოფილიყო ეს სიტუაცია რა იქნებოდა დასავლეთ საქართველო კი ბატონო რასაც ოლობონ პირველი აკონტროლებდა აი აიგრძალა ტყვეთა გაყიდვა ჩუმჩუმად მაინც ხდებოდა მაგრამ აფხაზეთი აჭარა ეს ხო რამდენი ქართველი იყავს რამდენი მილიონი ქართველი იყავს ერთო ჯამში გაყიდული სტამბულის ბაზარზე რამდენ ომს აწყობდნენ ქართველების ხელით გამაჰმადიანებული ქართველების ხელით აი ელემენტარულად ვისაც აინტერესებს ხო არავის არ დაუშლია შეუძლია წაიკითხოს რეალური ისტორია 1555 წელს როდესაც მუსტაფა ლალაფაშა შემოვიდა საქართველოს დასაპყრობად და დაიპყრო ტაო-კლარჯეთის დაპყრობა როდესაც მოახდინა თურქეთმა ადგილობრივი აი ესენი ჯაყელები მთელი ოსმალეთის იმპერიაში არ იყვნენ ეგეთი პრიორიტეტულები იქ დინასტიები იცვლებოდა ასე ხდებოდა ისე ხდებოდა საქართველოში ეს ჯაყელები იყვნენ განსაკუთრებულად პრივილეგირებული ან ტაო-კლარჯეთში განსაკუთრებულად პრივილეგირებულები იყვნენ ოსმალეთის იმპერიის შემადგენლობაში მათ მემკვიდრეობით გადადიოდათ ეს ახალციხე იყო ერთ-ერთი უდიდესი და ერთ-ერთი ოსმალეთის იმპერიის ერთ-ერთი უდიდესი სავაჭრო ქალაქი და ავიც ან ეკონომიკურად განვითარებული და ნებისმიერი ლაშქრობები და ნებისმიერი ომები რაც ხდებოდა საქართველოსკენ პირველ რიგში ავანგარდში გამაჰმადიანებული ქართველები იდგნენ უფრო მეტიც ა 1921 წელს როდესაც საქართველოში საქართველომ და ნუ ოკუპაცია დაიწყო იყო საბჭოური და ოსმალური ოკუპაცია ერთდროულად დაიწყო ორივე აი ეს გამაჰმადიანებული ქართველები ოსმალეთის იმპერიის შემადგენლობაში გვარებით და ოღლებით და წოდებებით ვიცი ვინ არის რა შტო იყო და ვინ იყო განსაკუთრებული სისასტიკით ექცეოდნენ ახალციხე ახალქალაქის მოსახლეობას და თავებს აჭრიდნენ ვინც არისო თურქი მესხი ინტერნეტი არ ეთიშება ლიკა ჩემი გვერდი არის მრადიული თავდასხმის ობიექტი და უბრალოდ ალგორითმი არის დავარდნილი. ამიტომ ამას როცა ვწერ, მე YouTube-ზე ვწირთავ და გამოიწერეთ YouTube-ის გვერდი. იქიდან გამომდინარე, აქ არ გვახარებენ აქ და იმიტომ. აი ეს რეალობაა. აი ეს რეალობაა. ნუ აღარაფერს ვამბობ უკვე დანარჩენზე, ეკონომიკურ ბლოკადებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და იმ ეპიდემიებზე და იმ უბედურებებზე, რაც ვრცელდებოდა იმ პერიოდში. კატანჯული იყო ქართველიერი. ასე რომ თავისუფლებას, როდესაც გადაწყვეტს, ხო, ადამიანი იქნება თუ ქვეყანა იქნება. თავისუფლებისთვის ბრძოლაა საჭირო.
საზოგადოება, რომელსაც არ აქვს სურვილი, ასე არ უნდა ვილაპარაკოთ ხო ჩვენ, საზოგადოებას, რომელსაც არ აქვს სურვილი იმისი, რომ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. კი, ჩვენ ვიტყვით, რომ აი ცუდ დღეში ვართ ქართველობა და გვინდა ამ სიტუაციიდან გამოსვლა. არ შეუძლებელი. კარგად აქვს თავის დროზე ნათქვამი კონსტანტინე გამსახურდიას. თუ ერმა გამარჯვება არ მოინდომა, მაკედონელიც ვერ გაამარჯვებს. და ამ მდგომარეობაში ვართ ჩვენ. არ გვინდა ჩვენ სიმართლე გითხრათ, კი ბატონო. როგორ არ უნდათ, ხო, აი რო კითხო როგორ არ უნდათ, მაგრამ საერთო ჯამში არ უნდათ თავისუფლება. ურჩევნიათ აი ამ რეჟიმის, ამ კოლაბორაციონისტური. ეს უკვე სადომაზოხისტად გამჯდარი სადომაზოხიზმია ხალხში გამჯდარი. ვერ ელევიან იმ მონობას. არ უნდათ ქოცებზე ცუდი რამე რო თქვა. იმიტომ არ უნდათ რო ნაცები ხომ არ მობრუნდეს, იმიტომ თვითონ ზიან კომფორტულად. არა ინტერესებს. არ გვინდა ჩვენ საერთო ჯამში მასას ეს არ უნდა. და არის სულ ბელადომანიის ძიებაში ვიღაცას მოუძებნით, აი ის გადაარჩენს ქვეყანას. ქვეყანას გადაარჩენს ხალხი თვითონ. თუ ეს სურვილი აქვს და ძალიან მარტივია ეს ყველაფერი. ირლანდიის განმათავისუფლებელი მოძრაობა. როგორ მოძრაობდა? როგორ ახდენდა ბრძოლას? ბრიტანეთის იმპერიის წინააღმდეგ როგორ მიაღწიეს საერთო ჯამში? რა ლიდერომანიით იყვნენ ირლანდიელები შეპყრობილი? არა. ჰქონდათ მიზანი, რომ ქვეყანა უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი. ჩვენ ერს არ აქვს მიზანი. დღეს დღევანდელ ქართველობას. იმიტომ არ აქვს, რომ აი ასეთების გაზრდილი არის. აი ასეთი გამზრდელი, ახლა წინა ვიდეო იყო ერთი, რომ როგორ ხსნის ერთი კითხო ალბათ გამოვიდა სიბნელიდან და განათლებულია უკვე და როგორ ხსნის, რომ თურმე ქართულათაც რა საჭიროა საუბარი და ინგლისურად უნდა ვილაპარაკოთ და ასე შემდეგ და მე რა მოხდა მსოფლიო მოქალაქე ვარ და აი ესეთი ბერძენიშვილების გაზრდილი სამწუხაროდ და ესეთი თაობა არ უნდათ იმათ შევიგნოთ ეს შევირგოთ და როგორც კი ბატონო ოსმალები ზრდიდნენ გამაჰმადიანებულ ქართველებს ჯაყელების ხელმძღვანელობით თუ ნებისმიერი სხვის და აქ მნიშვნელობა. ფაქტი ხო არის ქართველებს ქართველის წინააღმდეგ როგორ აომებდნენ. აი ისე არიან ესენიც. ესენი ზრდიან საქართველოში საზოგადოებას, ადამიანებს, რომელსაც ქართული არ აქვთ არაფერი და საბოლოო ჯამში როგორც ხედავთ აი ესე არის. გამოდის ვინმე ეროვნული ადამიანი და ყველა უნდა შემოესიოს იმას, ყველა უნდა ლანძღოს. გამორი საერთო ჯამში, აი ეროვნულობასაც რო უწოდებენ საკუთარ თავს და რო კითხო რომ ეროვნულ პლატფორმაზე დგანან, ისიც კი ესხმის თავს. მარტივი მიზეზის გამო. ამაში ფულს იხდია, რომ საქართველოში ეს ყველაფერი ჩაკვდეს და მოკვდეს. აი ეს ზრდიან. როგორც თურქეთი გვიზრდიდა მთელი ამ ხნის მანძილზე გამაჰმადიანებულ ქართველებს, ქართველები სასაციოკებლა. ახერხებდა კიდეც და ძალიან ხშირად წარმატებით. მოიძებნეთ თუ მაგის გაინტერესებთ როგორ მოხდა გურჯისტანის დაპყრობის დიდი დაფთარი. ოსმალეთს აი ამ ხელაწიგნი აქვს დაწერილი გურჯისტანის დაპყრობის დაფთარი. იმიტომ რომ დღეს რო გახდა თურქი ძმა სელჩუკობიდან მოყოლებული, ჰა? მანასკერტის ბრძოლაში, როდესაც დამარცხდნენ ქართველები, სომხები და ბიზანტიელები და ბიზანტია იძულებული გახდა დაეთმო ცირიაზია დღევანდელი თურქეთი და იქ რო ჩასახლდნენ და ყოველ წელიწადს მოდიოდა დიდი თურქობა. დღევანდელ დღემდე ეს არ დამთავრებული. ესა 1000 წლიანი ისტორია საქართველოს ომი თურქეთთან. გადარჩენისთვის. აი ამაში არის მთელი უბედურება და ბოროტების ბუდე. ჩვენი ერის გამანადგურებელი გენეტიკურად. არის აი ეს ქვეყანა, რომელსაც დღეს ვეძახით ძმას. და სტრატეგიულ მოკავშირეს. და თვითონ თურქებს აქვს ესეთი გამოთქმა. ძველი მტერი მოყურათ არასდროს გამოგადგება. და განსხვავება ამ ორ დამპრობელი, ყველა დამპრობელია. და ნურავის ნუ ექნება იმის წარმოდგენა, რომ სხვა დამპრობელი უკეთესი იქნებოდა. არ შეიძლება ადამიანმა იფიქროს, რომ ნეტა იმას დავეპყარეთ, ნეტა ამას დავეპყარეთ. ბრიტანეთი, როგორც ასეთი უდიდეს კოლონიზატორი, ხო, და ცივილიზირებული დამპრობელი. კონცლაგერები
პირველი კონცლაგერები ბრიტანელებმა გააკეთეს ბურების წინააღმდეგ ომში. ოპიუმის ომი, რომლითაც ჩინეთი გაწყვიტეს საერთოდ. ბელგია, რომელიც ვითომდა ესეთი ქვეყანა არის, რომ არავისთვის არაფერი გაუფუჭები. მარტო ლეოპოლდ მეორემ კონგოში 10 მილიონი ამოწყვიტა. შრომით ექსპლუატაციაში გენოციდამდე მიიყვანა. გავაგრძელო ახლა კიდე ფრანგების კოლონიური რუსი ისეთი დამყრობელი იყო, როგორი დამყრობელიც არის. მაგრამ განსხვავება რა იყო? თუ კი ჩვენ ოსმალეთის დაპყრობის შემთხვევაში ჩვენ ღებულობდით გამაჰმადიანებულ, გადაგვარებულ ქართველს, რომელიც იყო მართლმადიდებლური საქრისტიანოს ბუნებრივი მტერი და ჯარისკაცი. ასეთ შემთხვევაში, რუსეთის დაპყრობის შემთხვევაში მართლმადიდებლობის გამო და ქართველობის გამო არავინ არ კლავდა და არავინ არ გდევნიდა. ამან მოადუნა ერი. ამაში არის საქმე. და განსხვავება ესა, როდესაც ერთი არის შენი გენეტიკის მტერი და მეორე, რომელიც არის უბრალოდ დამპყრობელი, რომელსაც აქ მისი, როგორც იმპერიას დამპყრობითი მიზნები, როგორც სიტყვაზე, აი მონღოლები მაგალითად, როცა იყო მონღოლთა ლაშქრობები საქართველოში, მონღოლები საქართველოს გენეტიკის მტერი არასდროს არ ყოფილან. არც რელიგიის მტრები არ ყოფილან არასდროს. მათ არ უნდოდათ ქართველი ერის, როგორც ასეთი, გაწყვეტა განადგურება. და პატივს სცემდნენ მეომრებს, მებრძოლებს და ასე შემდეგ. მონღოლებმა სხვათაშორის მართლმადებლური ეკლესია საერთოდ გადასახადებიდან გაათავისუფლეს. და არავის რწმენის გამო არ ებრძოდნენ საქართველოში. არ იყო მონღოლები ამას არაკეთებდნენ. აი დაახლოებით ესეთი დამპყრობელი არის რუსეთი, რომელიც არც ქრისტიანობას გიკრძალავს. გიკრძალავდა. და არჩენი ცხოვრების წეს. უბრალოდ ჰქონდა თავისი ინტერესი, რომ აქ უნდა ყოფილიყო ჯარი, უნდა ყოფილიყო თავისი ხარკს არ გახდებიებდა კიდე. ხარკს. რომელი დამპყრობელი აკეთებდა ახლა ამას? ვიძახენს რუსეთუმეობა და ამთუმეობა და იმთუმეობა. გადახედეთ ერთი აბა კოლონიზაციას როგორ აკეთებდა ამერიკის შეერთებული შტატები იმაში. სამხრეთ ამერიკაში. და თეოდორ რუზველტს როგორი პოლიტიკა ჰქონდა ღიად გაცხადებული დიდი რკინის კედის პოლიტიკა. მიდუა რომ სამხრეთ ამერიკაში ამერიკელის დანახვა არ უნდა დღემდე. კუბაში რას აკეთებდნენ? აი ეს არის. და დამპყრობელმა, რომელმაც ამიტომ მოხდა, რომ დამპყრობელმა, რომელმაც ჩაიბარა 700,000-იანი ერი, როდესაც გამოიყავი ამ დამპყრობელს 5 მილიონამდე იყავი ასული. და აი ამ დამპყრობელმა 12 მილიონი რო ვიყავით თამარ მეფის დროს. ჩამოგვიყვანეს 700,000-ზე. ამდენს ვერ ხვდები? კი ბატონო, საქართველოს ქვეყანა უნდა იყოს დამოუკიდებელი და უნდა ვითარდებოდეს დამოუკიდებლად. პიროვნული დამოუკიდებლობა არ აქვს ამ ხალხს. აი პიროვნ როგორ შეიძლება ახლა მონამ იფიქროს თავისუფლებაზე, რომ თვითონ არაა პიროვნება თავისუფალი. შეხედეთ ამ საცოდავებს. გინდა ამ პოლიტიკოსებს შეხედე. გინდა ამ ცნობად სახეებს. რაც უნდათ. იმას ვერ ამბობი. იციან რომ არასდროს, ახლა მე ფათაშორის არ მინდა ახლა უბრალოდ სახელი და გვარი თქვა. ჩემი ნათესავი არის, ახლო ნათესავი არის თან. ნუ ერთ-ერთი პოლიტიკური გაერთიანების წევრი არის, საკმაოდ ცნობილი რაც. მოგვიწია საუბარმა. ნუ ისე სტუმრმა მასპინძლურ საკითხებთან დაკავშირებით. რავი სტუმრად. მეუბნები, შენ თვითონ ხო იცი, რასაც საუბრობ? დაქს უსხვანაირად საუბრობ ოჯახში და გახსნილად. გადიხარ ტელევიზორთან, გადიხარ ეგ პრესასთან და საუბრობ სხვანაირად. შენ ხო იცი, რომ რასაც საუბრობ ის არასწორია? კი, იცის. ასე ჭირდება პოლიტიკას. ამიტომ
არ უნდა ჩვენ შევიგნოთ რა, ეს ძალიან ბევრი ნერვი ულობს და მეც მქონდა ამაზე ფიქრმა, აი მაგრამ ჯობია რეალობა შეხედო თვალებში. ავიღოთ ის, რომ დღეს საქართველოში მოსახლეობას არ უნდა თავისუფლება. არო ვერ წარმოუდგენია. ვერ წარმოუდგენია, როგორ შეიძლება გადაწყვიტოს თავის ბედი თვითონ. როგორ შეიძლება ეს მოხდეს? ეს ეფემერული რაღაცა ბოდოები, ილუზიები. იქ ევროკავშირში, იქ ნატოში, იქ თავისუფლებას კი არავინ იძახის. ერთი ბანაკიდან გამოყოფა მეორე ბანაკში შესვლა. იმიტომ იქ ახლა კარგად აჭმევენ. იქ კარგად აი, მაგრამ იქ არავინ არ გღებულობს. აი ეს არის და საერთო ჯამში იმათ თავისი მოთხოვნები აქვთ. იმათ ხო ბერძენიშვილები. მაშინ უნდა მივიღოთ ბერძენიშვილების ნაირი თაობა. მაშინ გვინდა ესეთი საქართველო? ამიტომ ჩემო კარგებო, მთელი ამ წლების მანძილზე ამ უსინდისო ადამიანების ვერც პროფესიულად გამვითარდი და არც მილიონები მიგროვებია კიდევ სხვებიდან განსხვავებით პოლიტიკაში როი. მაგათ შესწავლას მოანდომენ მთელი ამ ხნის მანძილზე. დაწყებული ნაციონალ-კოციონალებიდან დამთავრებული იმედი. რა ქვია? ეგრეთ წოდებული ეროვნულებით. და მე მინდა გითხრათ, რომ ესა საშინელება. ეს არის საშინელება. ერთ ადამიანს ვერ ამოარჩევ. დაბალ დონეზე კი. კოცებზე არა, მაგრამ ეროვნულ გაერთიანებებში. მართლა არიან გულანთებული ქართველები, რომლებსაც გონიათ, რომ ესენი რაღაცა შეცვლიან. თუ რაღაცა შეიცვლება და მართლა ამ იდეითგანან და არიან. ღმერთმა უკნას ეს არ იყოს. მაგრამ აი თავში ვინც არიან. კიდე ერთხელ რომ გაიღეთ მათი სათითაულო ბიოგრაფია. შეხედეთ მათ ბიოგრაფიას, გავავლეთ პარალელები საქართველოს უახლეს ისტორიასთან. რომელიმე მათგანი ელემენტარულად სამშობლოს გულისთვის, სამშობლოსთვის ჯარში მსახურობდა? ომზე ზედმეტია საუბარი, ომის უნაწილეობას. რომელიმე მათგანი, აი რასაც ხედავთ ახლა, რომ რამდენი ბიჭები არიან და დაკავებული სინდისის ბიჭებს რაც შეეხება. აი კუტალაძეზე და აი ბიჭებზე გეუბნებით, ვინც არ დაჭერილია 5-6 ივნისის სამბოთან დაკავშირებით. რომელიმე მათი ლიდერი რადიკალური პროტესტის გამო იჯდა ციხეში ამ რეჟიმთან? და რომელიმეს პრობლემები ქონია? რომელიმე მათგანს, აი თუნდაც აი ქეთინო ვარდოსანიძეზე მაქვს საუბარი. აი თუნდაც აი ქეთინო ვარდოსანიძეს რა გაუკეთებია გარდა იმისა, რომ მივა და წავა ასე გადაიღებს ამას და გადმოიღებს და ტრანსლიტით გადათარგმნის და გელაპარაკებათ იმას, რა ქვია, ხო, აი ეს ხდება და ის ხდება და ეროვნულია და ესაა და ესა. რომელიმე მათგანს. აი ეგეთი სიტუაცია არის რა. და ახლა ამათ ბჯო ესენი გადაარჩენენ საქართველოს და ესენი იხსნიან ჩვენ ქვეყანას. გამოვიდნენ, აბა ერთი მიადგნენ ბერძენიშვილს. ბერძენიშვილს ერთი ვიდეო იყო გავრცელებული, შევიდა სადღაც რომელიღაცა იმაში, რა ქვია, მაღაზიაში და გამოაგდო. ბიჭმა თვითონ გამყიდველმა. გაბრძანდი გარეთ, უნამუსო ადამიანებს არ ველაპარაკებიო, მე არ ვიმსახურებიო, მოცილდია ქედა. არ იყო შეიძლება ის არც ეროვნული პარტიების გაერთიანებების წევრი. იყო ერთი რიგით ჩვეულებრივი ქართველი. მედით ერთი მიაკითხეთ სახში მაგ ნაზირალას. მედით ერთი მეზობლებთან კი კარგად ეცოდინებათ, ბევრ შეუქმნით დისკომფორტი. მეტი რა უნდა გიქნათ? ერეკლე მეფეს შეურაცხყოფა მიაყენა, დავით აღმაშენებელს შეურაცხყოფა მიაყენა, თამარ მეფეს შეურაცხყოფა მიაყენა. სულ რატო არ ამერეს მას? ხო ხართ მაგარი პატრიოტები, ხო ხართ ეროვნული ხალხი? აი ესა სამწუხაროდ, აი ესა რეალობა. აი ماشي ესა. კარგი მეგობრებო, ბოდი შარ ვკითხულობდი რას მწერდით და თუ რამე კითხვა გაქვთ, შევეცდები პასუხი გავცი. შვიდობა მოგცეთ ღმერთმა თქვენს ყველას. არაფრის კახი, არაფრის. მადლობა რომ ესეთ დამოკიდებულება გაქვს მაგ ჩემთან მიმართებაში. შვიდობა მოგცეს ღმერთმა და
ნახოთ აბა და ვიმუშაოთ ამ მიმართულებით რომ გავზარდოთ ბლოგების და აქვს ეს მაინცაა დარჩენილი და ახაც არ გვაჩერებენ რა რა სიტყვის თავისუფლებაზეა ხალხო და დემოკრატიაზეა საქართველოსში ლაპარაკი ფეისბუქზე ვერ გითვი ადამიანს და ვერ დაგიწერია ვერაფერი ახლა რანაირად ამას ალგორითმი გავრცელების არა მე თვითონ აი სპეციალისტი და ვიცი რა ხდება და როგორ ხდება ამიტომ ვეძიოთ გადავიდეთ ტელეგრამის არხიც ამ აკაცნილი და YouTube-იც არის და გადავიდეთ იქ და იქაც გამოხატეთ თქვენი აზრი კაც მე ვინმე სხვაზღულდა თავისი შეხედულებების გამო ამათგან განსხვავებით თორა ესე ტყუილში ვიქნებით სულ კარგი თაბა დაგემშვიდობებით შვიდობა მოგცეთ ღმერთთან ამას კითხო რაღაც ისეთი არაფერი არა შემოსული და მე ისთვის ხვალესთვის უკვე ვისაუბროთ ისაც გაინტერესებთ იცი მედია მექნება დრო და სიტუაცია და უკრაინის თემით ვისაუბროთ უკვე ყველას ყელში ამოვიდა რომ ეს ომი როდის დამთავრდება და ის იქნება და ვისაუბროთ მაგ თემასთან დაკავშირებით საინტერესო დეტალებზე ვისაუბრებ ხვალესთვის ან რაღაცებს ვისაც გაინტერესებთ ხო შოთიკო ომზე შემოგები, ომზე ვისაუბროთ. აბა კარგად, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. და კიდე ერთი, თუ ვინმეს გაქვს სურვილი რომ რაღაც ჩამერთოთ, კი ბატონო, არა პრობლემა შეიძლება ჩავერთოთ და ვისაუბროთ ამ ხრებზე. კარგად ბრძანდებოდეთ.